Diplomatiuri corpusi strafi reagirebis batalioni ar aris da reagireba bolos da bolos ikneba, ase fikroben opozitsiaši. Kartuli ochneba dges dip corpusis tsarmomadgenleb shekhta konkretuli dokumentatsii tsinasarchevno shekhodrebis chashlis kanonis darghovis faktebis qadagebisa da jarimebis shesakheb. Sadarian gdzelvadiani damkvirobnebi da rogori ikneba saertashoriso reaktsia. Tavar kitkvas David Saganelidze upasukhebs. Gadatsamis meore natsilshi Irakli Kakabadze da Amerikidan danakhuli tsinasarchevno sakartvelo. Tavar kitkvas David Saganelidze pasukhobs saghamshtobisabad. Saghamshtobisabad, mogesalmobit. Martalia Lema Berdzenishvili dges ganatskhada rom diplomatiuri korpusi ar aris strafi reagirebis batalioni, magram maints ra konkretul reaktsias elit dghevandeli shekhodris shemdeg diplomatebisgan radgan akamde mkapio reaktsiebi im movlenebze rats khdeboda bolo periodis manzilze sazogadoebas da mepirada darmogusmeni. Es aris chemi tavari kitkva. Ra konkretul reaktsias elit. Didi mandoba ro am temas shekhet, imito nom migvachdi. Ეს არის უმნიშვნელოვანესი ალბათ რგოლი ყველაფერი იმაში, რასაც არჩევნებზე ვსაუბრობთ და მიმაჩნია, რომ გააქტიურება დიპლომატიური კორპუსის, გააქტიურება იმ ადამიანების, ვისაც სერიოზული გავლენა აქვს დღევანდელ ხელისუფლებაზე, აუცილებელია. იმიტომ რომ, როგორც ხედავთ, პროცესები მიდის აბსოლუტურად უმართავად, ხელისუფლებამ ჩათვალა, რომ მას ყველაფრის უფლება აქვს, შეიძლება ძალადობა ქვეყანაში, შეიძლება ყველაფრის გაკეთება, შეიძლება ტყუილი, შეიძლება გაყალბება, შეიძლება დაყადაღება ანგარიშები, შეიძლება წართმევა ადამიანების გაუბედურება, ისე რომ გამოყარონ სახლებიდან ოჯახები მთლიანად და არ არსებობს კანონი, არ არსებობს სამართალი, არ არსებობს სასამართლო. ამ შემთხვევაში ერთადერთი ალბათ ვინ შეიძლება ამაზე ხმამაღლა თქვას და თავისი პროტესტი გამოთქვას გარდა საზოგადოებისა, ეს არის ის დიპლომატიური კორპუსი, რომელიც საქართველოში ფართოდაა წარმოდგენილი და ის სადამკვირვებლო მისია, რომელიც ჯერჯერობით მთლიანად არა საქართველოში თუ გადავხედავთ უახლოეს წარსულს, თუნდაც რა როლი შეასრულა, თქვა, ხშირ შემთხვევაში ზოგიერთი ქვეყნის დიპლომატმა, ელჩმა, თქვა, იმ პროცესებში, რაც საქართველოში ვითარდებოდა სხვადასხვა არჩევნების პერიოდში და არჩევნების შემდგომ, რა თქმა უნდა, შეიძლება ცოტა ნიჰილისტურად იყო განწყობილი, მაგრამ მეორეს მხრივ ჩვენ ჩავთვალეთ, რომ მოდი ყველა ეს ფაქტი, რომელიც არსებობს, დოკუმენტალურად დაწყობილი, ნათარგმნი მათენაზე და აი ასე ბულიტებად წარმოდგენილი ჩვენ მივაწოდეთ და თან უთხარით თუ რომელიმე საკითხი კიდე უფრო ღრმად გინდათ რომ შეისწავლოთ ჩვენ შეგვიძლია მთელი კიპა ამ დოკუმენტების მოგაწოდოთ ის დასკვნები ის ფაქტები ჩვენ მათ ფილმებიც ვანახეთ რამოდენიმე ვთქვათ ესეთი გადაღებული ყველაზე მწვავე და ყველაზე მძაფრი სიუჟეტები და ამაზე უამრავი მასალა კიდე მოგაწოდოთ და ვთხოვეთ მათ რომ მოდი აი ჩვენ მოგეცით გვანახეთ თქვენი რეაქცია, რამდენად თამას თქვენი თვალი როგორ დაინახავს და ამის მერე უფრო გვექნება საშუალება. ჰქონდათ სხვათა შორის. მე გამიკვირდა რომ თქვათ ზოგიერთ ფაქტებზე მათ ისეთი სახე კითხვაც დასვეს რომ როგორც ჩანს ეს ინფორმაცია არ ჰქონდათ. ხა შეიძლება იყოს უფრო ფინანსურ სანქციებზე. ეხლა თქვათ ის ფაქტები რაც მოხდა თქვათ იგივე ბეშუმში, კარალეთში, თქვათ იგივე დიდგორის
დღესასწაულზე ეს ფაქტები მათ იცოდნენ ასე თუ ისე, მაგრამ როცა ჩვენ დაულაგეთ ეს ფაქტები, თუ რამდენი ადამიანია დაჭერილი, თუ რამდენი ადამიანია სახლიდან გამოგდებული, თუ როგორი ფინანსური საქციებია, როგორია დაყადაღებული ყველა სქონება, როგორ არის ანგარიშებზე, პარტიის ანგარიშებზე დადებული ინკასოები და ამ ინკასოთი იჭრება თანხა, როგორ ფაქტიურად გამოაცხადეს, რომ ჩვენ თურმე გავხარჯეთ მთელი ის ლიმიტი, რომელიც შეგვიძლია წინა საარჩევნო პერიოდში გამოვიყენოთ, და მოსახლეობას ვეტყვი უბრალოდ, რომ ეს კანონი განსაზღვრავს იმას, რომ მთლიანი შიდა პროდუქტის 0% შეიძლება იყოს საარჩევნო სუბიექტის ბიუჯეტი. ეს დაახლოებით ციფრებში არის 48 მილიონი და აღმოჩნდა, რომ ჩვენ ეს თანხა თითქოს უკვე მთლიანად გავხარჯეთ, ცოტა აღარ დაგვრჩა ძალიან. მაშინ როცა თუ არ ვწდები 135,000 გავუხარჯია, თუ არ ვწდები ნაციონალურ მოძრაობას, ანუ არც თქვეს, რომ გავხარჯეთ, იმიტომ რომ მაშინ უნდა მოგხსნან როგორც სუბიექტი, მაგრამ გითხეს, რომ აი ფაქტიურად ცოტაღა დაგჭათ, რომ ამეთ დაბეჭდოთ ბუკლეტი, ან ვთქვათ საწვავი ჩაასხათ მანქანაში. თუმცა ეს ისეა შედგენილი, რაღაც ჯარიმები მიაწერეს და სხვადასხვა ხარჯები, რომელიც საერთოდ არ გვეხება ჩვენ, ანუ თუ ერთმა სუბიექტმა დაიქირავა მეორეს მანქანა, ან რაღაც შეისყიდა და უშვათ სტამბა მიაწერეს იმას, რომ ეს ჩვენს ხარჯებში და ჩვენს ბიუჯეტში იყოს, რამაც გამოიწვია ის, რომ რომელ დღესაც უნდათ ფაქტურად ისინი გამოაცხადებენ, რომ ქართული ოცნება დაარღვია, კანონი გადააჭარბა თანხებს და უნდა შეწყვიტოს საარჩევნო მარათონში მონაწილეობა. ასე რომ შეიძლება ასეთი ვითარება დადგეს, აბსოლუტურად შესაძლებელია, და მე არ გამოვრიცხავ, რომ ამისკენაც მიდიან. ეს ხელისუფლება თუ შეხედავს და როგორც ხედავ ამისკენ მიდის სიტუაცია, რომ ისინი არჩევნებს პირწმინდად აგებენ, მათ ორი გზა დარჩენია: თან ძალადობით უნდა შეინარჩუნონ, ან მეორე, რომ მოხსნან არჩევნებიდან ის პოლიტიკური სუბიექტი, რომელიც მათი ძირითადი კონკურენტია და ვისთანაც აგებს. რაც გამორიცხულია, ფოთაშოვის როგორ ეც ვიტყვი, ჯარიმები შეადგინეს ის 45 მილიონი, რომელიც თურმე გავხარჯეთ. მაგრამ ეს ისეთი ტიპის ჯარიმებია, რომელიც ორჯერ და სამჯერ მეტი კიდეა გადახდილი, ან კიდედებს. და შესაბამისად, თუნდაც ამ დასტადან გადმოიღებენ კიდე ორ ჯარიმას, აი მაგალითად ბოლოს, რომელიც კახიკალაძეს და ბატონ ბიძინა ივანიშვილს ჯარიმის სახით დააწერეს თანხები, თუ ამასაც შეიტანენ, მაშინ აღმოჩნდება, ჩვენ 48-ს გადავაჭარბეთ და წესით უნდა მოგხსნან არჩევნებიდან. ასე რომ ეს ინფორმაცია მაგალითად მათთვის ცოტა უცნაური იყო. კითხვა დამისვეს, მარტივ მაგალითს გეტყვით, რომ აი კომისია, რომელიც მუშაობდა სიებთან დაკავშირებით, აი ხო იმუშავა ამ კომისიამ და შესაბამისად ეხა თქვენ ასე მონკაკაცტაძის კომისიას გულისხმობთ? დიახ, და პასუხი იყო ძალიან მარტივი, მე მინდა მოსახლეობამაც იცოდეს. შინაარსი რა იყო, რომ თქვათ ადრე არსებული სია რაც იყო, ეს სია გადამოწმებულიყო, დაზუსტებულიყო და თითოეულ პოლიტიკურ პარტიას ჰქონოდა საშუალება იმის, რომ შეედარებინა თავისი თქვათ შედეგები იმ შედეგებისთვის, რაც გააკეთა ამ კომისიას. თუმცა ყველა პოლიტიკურ პარტიას არ აქვს საშუალება კარდაკარჩი ჩავატაროს და აღრიცხოს და შესაბამისად დავდეთ მთლიანად ამ კარდაკარის შედეგები. ჩვენ გვაქვს უბნებად, ოლქებად, რაიონებად, ხო, დაყოფილი ყველაფერი, ანუ ის სიები, რაც მოგვაწოდა CSKOM, რითიც ჩაატარეს მათ არჩევნები, ზუსტად ისა შემოწმება უკაცრავად, ასევე ჩვენმა კარდაკარმა ზუსტად იმ სიებით ჩაატარა. ეხლა ჩვენ როცა გვიდოდა ეს ორი სია ერთმანეთზე დაგვედოდა, შეგვედარებინა სად არის ცნობილება, შეიძლება აბსოლუტურად ემთხვევა, შეიძლება რაღაც განსხვავება, ხო? აღმოჩნდა, რომ მოგვაწოდეს სია, რომელიც დაყოფილი კი არა უბნებად, რაიონებად, ოლქებად, თქვა, ხო? არამედ ეს არის ერთი უზარმაზარი სია, სახელები და გვარები ასე ჩამოყრილი ალფავიტის მიხედვითაც არა, გაუგებარი სისტემით, და მისი დალაგება შეუძლებელია. იმას ვერაფრით ვერ შეადარებ იმას, როცა შენ იცი, რომ ამ სოფელში როგორა, ამ ოლქში როგორა, ხო? ასე როცა ეს მათ უთხარით, რომ ეს იყო აბსოლუტური ბლეფი, რაც შემთან მაგალითად არავინ არ მოსულა, ეს მინდა რომ მაყურებელს. ეს მეორე საკითხია. ეს მეორე საკითხია და ამაზე ბევრი შენიშნავა სხვათაშორის, მაგრამ ჩვენ რო უთხარით, რომ ეს თქვენ მოგატყუეს, იმიტომ რომ ამ კომისიამ ჩვენ არაფერი, მათ რა თქმა უნდა აქვთ ეს ოლქებად და უბნებად დაყოფილი, მაგრამ თუ ჩვენ არ მოგწევს, ვერ შევადარებ და გვითხრეს, რომ ამას მოგწევთ ალბათ არჩევნების წინ რაღაც 1-2 კვირით ადრე. სხვათაშორის დღეს საღამოს უკვე იყო რეაქცია, რომ რაღაცა დაზუსტებული ოლქების დაჯგუფებით უკვე მოგწეს არაუბნებით. ანუ პატარა წინ გადადგმული ნაბიჯია და დარწმუნებული ვარ, რომ ბათი ჩარევით მოხდა. ანუ ჩვენ შეიძლება დიდ შედეგებს ვერ მივახციოთ, მაგრამ ყველა გზა, ყველა საშუალება უნდა გამოვიყენოთ იმისთვის, რომ რაღაც წინ წავიდეთ. ბატონო დავით, მით უმეტეს თუ გარკვეული საშუალებები არსებობს, რომ ქართული ოცნება შეიძლება საერთოდ ჩახსნას საარჩევნო მარათონიდან, გამომდინარე არა თქვენი ინტერესებიდან, არა ხელისუფლების ან რომელიმე პოლიტიკური პარტიის ინტერესებიდან, არამედ საზოგადოების ინტერესებიდან. რატომ არაკეთებთ იმას, რომ თითოეულია ესეთი ფაქტი შემდეგ, როგორც იყო კარალეთი, თითოეული უკანონო დაყადაღების შემდეგ
Titul concretul pactan dacă aș fi mi-ați adot, tânemegobrobis, arumat genlips, informația. Fatașoris, magazul a cătit, sustat, hovel pactze, cuen, specialul at vadgent documentebs, video masalasat, targunet inglisul, dar cal-cal că examine. Mă gândeam, cuen, gata, cuen, tura, hața etapi, mod, efti, era ceva geam, te scola pe feri. Am Arminda, Tavidan, David, Undoblovit, Matmimar, Tulsaramis, Tulsaramis, Beuri, Mizezim, Aksu, Čemi, Undoblova, Gamuhato, Adresma, Tutharik, Desmero, Tuken, Tupikrotrom, Arčevnebis, Bolo, Tristus, Mojim Zadim, Tuprosit, Arčevnebis, Tristus, Deha, Arčevnebis, Dres, Daitska, Timis, Daplas, Vinogorčak, Dopucel, Učida, Ik, Kadrogor, Daitvala, Da izgoni, Gagalbeba, Absolutura, Čorsakata, Mosa, Zelibiskan, Arčevnebis, Gagalbeba, Didihar, Heli, Suplevam, Daitsko, Dresat, Saketev, Taki, Ovul, Gama, Saketev, Amitom, ce nu dumivat, cu irași, ethela, norgel, mogați, litraset, pachet, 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 Dauzvan, că trebuie să supun natali încneba, natali spune situația, să ai tot riscul să arii, zogiete organizații, iar ce am asculebi, își eu am bob. Mă dres aruazul, ce am tăuși, mi-am suplebat, uplebat, sau vin mes mi-mart, da ime un dublu bagam, o xatote ime dimoc, sau își nizali an acti urebi încnebian, dres mat tovek ide zam, îi dăsăr mat dublu bagam da uxade, îmi stiu sau ime dimoc, sau tu cine acti uri chiar evit, să cătoloși rogurt. Încădeva ertel mai în sunaha, uhalt pe arceul, heli suplebat, dar am și tu că neacti uruba, saci rog. Magram, magram, isro drez, tu când zaam asiure bihart, es pactia, isro, tu când drez, tu verhedeau, tu imaz rați hdeba, da, am și șepa seba, sara că te pute, esu că când zalian pe uriam, zic, guapi crebineps, da, nahut. Ertiaris, diplomatii ori corpusul meu, ria, hanzliui, sa ertașori sunt misie, birom sa sunt didihania, ucoveli, tu ți-am tema zemut, sa reclam bloc, ișem de că vi s-au vrut, gata, ți-am aș reclam istru. Tavar kitxvas David Tsaganidze pasxobs, batun David Tsadarian gzeuadiani sadamkorobob misebi, romlebits tsesit, chamodian 3 da zogjer 6 tvit adre. Ol shemtkhovashi 3 tvi aris minimaluri vada. Aris tvenakhvari darchenili archevnebamde. Chota khnis tsin iqo sakmaod khmauriani piari imis shesakhbar mai khelisuflebamad gaugzavna moqveva da pirlvat sakartveloshi chamovlen gzeuadiani misiebi. Faktia rom dgeisatvis aris sul 2 organizatsia sadamkorobob registrirebuli, es aris AIRAI da NDI da mkholot 12 kartuli arasamtavrobo organizatsia. Anu Arcoaps, ce s-ar trebui să facă? Hangzilivi misie, bigzeluadiani. Samsoharul tara, maze, zalem biroș sau brot, ceram, ați spus că imas vagzele. Da, dresmat, ideea este că nu marte trot, când tu goni, atru gacal, beba, bodo dresa, Cât îmi arată zâr nuclear, cât îmi perioadă ce zâr lianți trebuie, îmi doro. Echla, când asem nuște nu vani etape, arceau nebistuiș, da factura dresu da, xalun da gadat, da spuiu obi tatu ambob. Arceau nebistuiș, îmi doro bolu dres, deva ubrado trahatis da pixirem. Da iusrot cu un bolu dres și apiriat, ce amu guan asim, da mi-a nebistuiș at zâmset, îmi nuște nu vani funcția, cu echne stuiș evale, bate zâr ne aiat story adaris, ata si mizezi amot, ane ni data si titcos argumenti, izgamul over ce amu din darat, over ce amu din. Trans tavari argument. Argumentul are sistem, cu atât că dacă documentalul e juridicul, e perhebebi, e dacă oficialul e moțul, bicoiul e temerul, românul e temerul, romanul e temerul, birocratia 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 e temerul, Mizeze bizgamo, nu ca să gebe mizeze bizgamo, ce am osla, ETT organizația, a dat-o să credă, că niște mărturi, și eu, am ramas de nimeni dristi, dar ce am armat din este cu Adamiene, organizația Schemzvanenma, romelic Aki Knebian, da, mi-am tot kithel, am de intrehat, cu da, mi-am tot kithel, da, tot kithel, cu da. Te și încum, da, uite, pactem ze saubare, azi ce ar mi saubare, da, da, rebe, bi, atme, bi, da, ce rebi, gamu, cu rasam sa curidan, si heși, eu am rau, ia, da, mi-a ni, o jahe, bi, gamu, cu rigare, da, inca soi, bi, da, se și încum, cu la ne-i sancția,
ესენ ძალიან შეწუხდა იწერდნენ ყველაფერს, ასე მოკლედ თუ რა გაიგეს. Და მე ვკითხე მათ ხელმძღვანელს, რომ ერთი კვირა ხო არიან ესენი თქვენთან ჩამოსულებით, ხო და ამდენი ხანი ერთი კვირის განმავლობაში საერთოდ რა ზეა საუბრებოდით, ხო? აი მაინტერესებს ერთი კვირა თუ ორგანიზაციაში ესენი ჩამოსულები არიან და არიციან ეს რაზეც ჩვენ საუბრობთ, საერთოდ რა იციან. ამიტომ მეორე მხრივ ჩამოვა თუ არა, მაგასაც არა აქვს მნიშვნელობა, თუ მან ინფორმაცია არ მიიღო და თუ ის ვინც ხდება აქ და ვისი ფუნქციაც არა, რომ ჩააყენოს საქმის კურსში, უთხრას ყველაფერი ის დაუდოს დოკუმენტები, რომ მათ შემდგომ მე მესმის მათი რეაგირება იქნება მხოლოდ ისო დაწერონ გარკვეული ანგარიშები და სხვადასხვა ინსტანციებში გააგზავნონ, ეხა სხვა ეგენია ხმანს ვერ აიღებენ ხელში და თოფით ვერ გამოიკიდებიან. Და მაინც რისი გარანტია იქნება და უშუალოდ ის თუ ეუთოსოდირის მისია ჩამოვა დროულად, თუნდაც ამ ბუნებრივია ჩვენ ვითხოვთ იმას, რომ იმ პირობებში, რა პირობებში დღევანდელი ხელისუფლება ებრძვის ოპოზიციას და ეს არის აბსოლუტურად უსინდისო, აბსოლუტურად ყოველგვარი კანონგარეშე, თქვა. მათ ხელშია სასამართლო, მათ ხელშია პოლიცია, მათ ხელშია მოსმენები, მათ ხელშია ფინანსური სანქციები, მათ ხელშია ახალი პოლიცია, რომელსაც კონტროლის პალატა ქვია, მათ ხელშია ყველანაირი სისაძაგლე, უსინდისობა, უხამსობა. თუმცა დღეს ხუბზე ძარგვის არ ქონა. მაგრამ ისე ძლიერი ძალა როგორც საზოგადოება. ჩვენ ხელში ბევრად უფრო ძლიერი ძალა. ჩვენ ხელში არის საზოგადოებრივის განწყობა. ჩვენ ხელში არიან ის ადამიანები, ჩვენსკენ უბრალოდ, ვინც ამას ნათლად ხედავს და მათკენ ის, ვისაც ან გარკვეულად რაღაც თავიანთი პოზიციის დაკარგვა აშინებთ, ან ჯერ კიდევ არ აქვთ ის ინფორმაცია, რა ინფორმაციის მიწოდებას ჩვენ გვინდა, სწორედ იგი ანტენები იყო თუ რაც იყო და რაც იყო, რაც ყველაფერი აკრძალეს მოგეხსენებათ და მხოლოდ აი რაღაც ერთი ორი პროექტით, რომელიც მოსახლეობის მხოლოდ 20%-ს მიაწვის ინფორმაციას და არა 90-ს, რომელიც შესაძლებელი იყო თქვათ იმ ანტენებით, ეს არ მოხდა. მაგრამ აქ არის ერთი რამ მხოლოდ, რომ რატო აკეთებს ამას ხელისუფლება? საით მიჰყავს ეს ყველაფერი? მას აქვს ალბათ ორი გზა. ერთი გზა, რომ რაღაც ეტაპზე თუ ნახა, რომ უკვე პირწმინდად წააგო არჩევნები და ვერაფერი უშველეს, ერთი მხრივ ეს საბუთი, რომ თითქოს ჩვენ ფინანსური სანქციები გვეკუთვნის და უნდა მოვიხსნათ არჩევნებიდან, ეს ერთი, და მეორე ყველანაირად გააკეთოს იმის პროვოცირება, რომ საკანონმდებლო ჩარჩოდან ამოაგდოს ქვეყანა, იმიტომ რომ მას უკვე არჩევნები აღარაცხოს თუ აგებ და ეს ყველაფერი გადაიტანოს, შეიძლება უფრო რაღაც ისეთ არეულობაში, ქუჩის აქციებში, მაგრამ ამაზე არანაირად არ წავალთ. როცა ჩვენ აქეთ გვიკიჟინებენ, თუ რა ჩვენ გვინდა ძალადობა, როცა ჩვენ გვინდა თურმე ქუჩა, ჩვენ ვაპირებთ თქვათ იქ რაღაც არ ვიცი რევოლუციებს 1000 სისულელეს კიდე. ეს როგორცა ჩანს უკვე მათ ინტერესებში შედის, იმიტომ რომ მათ სხვა გზა აღარ აქვთ კანონით და კონსტიტუციური გზებით, როგორ ხერხებსაც არ უნდა მიმართონ. მე ერთს ვამბობ რა, მე ძალიან ბევრი არჩევნები ჩამიტარებია ეგა. ჩამიტარებია როგორ მიმიღია მონაწილეობა 4-ჯერ მაჟორიტარად ყოფილიყავით. ჩაგეკითხებით, რატომ არ აღმოჩნდით ახლა მაჟორიტართა სიაში და რატომ ხართ საარჩევნო შტაბის ხელმძღვანელი? სხვათაშორის გეტყოდეთ ერთამეს, ჩემთვის მაჟორიტარობა იქნებოდა ძალიან დიდი ფუფუნება, სიმართლე გითხრათ, იმიტომ რომ ვაკეში ვაპირებდი მე და მეკნებინა ჩემი კანდიდატურა, უბრალოდ მე არა თვითონ გუნდი ჰქონდა ეს გადაწყვეტილება, თუმცა ხა ბოლო მომენტში მე ბევრად უფრო რთული მისია დამეკისრა, ბევრად უფრო ძნელი და ბევრად უფრო დიდი პასუხისგებლობა ავიღე ჩემ თავზე, დამაკისრეს და არ ამქონდა უფლება მეთქვა, რომ მთლიანად საარჩევნო შტაბისთვის, მთელი შტაბისთვის ხელმძღვანელი, რასაც უკვე თითქმის ერთი თვე სამი კვირა ვასრულებ და მე მგონი დღეს გაიგეს პირველად და დღეს განცხადა ირაკლი ალასანიამ ამის შესახებ დიპლომატიური კონტაქტი. ეს ისეთი თემაა, რომელიც აბსოლუტურად მე არც პირველად გამოვედი, მგონი ამ პერიოდში საერთოდ კამერისით, იმიტომ რომ ის სამუშაო მაქვს, რომელიც შედეგი გამოჩდება მხოლოდ 2 ოქტომბერს. და მე ვფიქრობ, რომ ალბათ ეს ჩემთვის უფრო დიდი პატივიც იყო, ბევრად დიდი ფუნქციაც იყო, ჩემთვის რა თქმა უნდა ბევრად რთულია თქვა ამ ხელატვირთის დარება, მაგრამ იმიტომ რომ უზარმაზარი არმია ადამიანების. მე წეგან იმას ვამბობდი, ვეღარ დავამთავრე უკაცრავად, ძალიან ბევრი არჩევნებში მიმიღია მონაწილეობა. როგორც მაჟორიტარს, როგორც თქვა ხელმძღვანელს, თქვა შტაბის და ასე შემდეგ, ასე შემდეგ. მაგრამ არასოდეს მე ასეთი მხარდაჭერა საზოგადოების არ მიგზვნია, ეს ერთი. მეორე, არასოდეს ასეთი, აი ხო, მილიარდელის საარჩევნო შტაბს ხელმძღვანელობ, ხო? და შემიძლია თქვა, რომ ასეთი ფინანსურად მწირი არჩევნების თითქმის არ ჩამიტარებია არასოდეს, მაგრამ არასოდეს არ მქონია იმისი ასეთი შეგრძნება, რომ
ყველაფერი შეიძლება იმდო საზოგადოების ყველა გოლში ყველა ადამიანში ხედავ იმხელა ენერგიას იმხელა სურვილსო ყველა დაგეხმაროს და ერთ რამეს გეტყვით რა ეხლა რატომღაც გორნიათ რომ ყველა იქ შეიკრება იმიტომ რომ არ იქა ეხლა ხელფასები აქვს მაღალი შემოსავლები იცით რომ ყველა ამას აკეთებს აი თავისი ნები თავისი სურვილი და ყველას ეს უხარია და არც ერთი ადამიანის თვალზე მე შეშფოთება ვერ ნახე და წუხილი პირიქით ამაყი იყო ვისაც რამე წაართვეს და უყადაღეს მან იგძნო რომ ესე იგი მან კიდე უფრო მეტი გააკეთა ქვეყნისთვის და საერთო საქმეს თუმცა საზოგადოება ელის მეტ კონკრეტიკას ქართული ოცნებისგან. მაგალითად, ირაკლი ალასანიამ ასევე დღეს, როდესაც თქვენ ხვდებოდით დიპლომატიურ კორპუსს, გააკეთა განცხადება, რომ ხელისუფლებას აქვს ძალიან დიდი სურვილი გააყალბოს არჩევნები, ეს ალბათ თქვენი საერთო პოზიცია, რასაც ახმოვანებს ირაკლი ალასანიამ, მაგრამ თქვენ დაიცავთ თითოეულ ხმას. კონკრეტულად როგორ აპირებთ ხმების დაცვას? ამ ვითარებაში მით უმეტეს, როდესაც საერთაშორისო მისიების ამბავი არის ბუნდოვანი, რაზეც წეღავისაო. ხა, სწორედ დღევანდელი შეხვედრას თუნდაც ეგა იყო, ერთ-ერთი ნაბიჯი, ერთ-ერთი პირველი ნაბიჯი შეიძლება იმ დიდი მარათონისა, რომელიც ამ 50 დღის განმავლობაში თუ 45 დღის განმავლობაში გვექნება ჩვენ და ყოველ დღე ახალ-ახალი ეტაპი იქნება გაყალბების წინააღმდეგ. ჩვენ ასე დავარქვით დაახლოებით ამ პროგრამასაც, რომელიც ჩვენს კოალიციაში დავიწყეთ. ერთ-ერთი ნაბიჯი ეცოა, დავიწყეთ სტარტი, იმით რომ ყველა ინფორმაცია საწესი სტარტაპზე რაცაა სიტყვაზე მივაწოდეთ ამ ადამიანებს, ამ ორგანიზაციებს. დღეს ეს სიტუაცია ყოველი ერთი კვირის მერე მოთხოვთ, რომ ამაზე რეაგირება გააკეთეთ, ახალ-ახალს მივაწოდეთ. შესაბამისად ბუნებრივია ყველაფერს გააჩნდეთ თავისი ანტიდოტი, ასე ვთქვათ. ყველა მათქმედებას ზე ჩვენ გარკვეულ ქმედებას უპასუხებთ. ზოგს, რა თქმა უნდა, მივაწვით მოსახლეობა სხვადასხვა საინფორმაციო საშუალებების სახით, ბუკლეტები იქნება პირდაპირ გზავნილები, როდის რა უნდა გააკეთონ და დანარჩენზე ბუნებრივია ჩვენც მაქსიმალურად ვიაქტიურებთ. აი ხა სიაზო საუბრობდით წეღან. სულ არის წლების განმავლობაში მოგეხსენებათ იმაზე საუბარი, რომ სიებია გაბერილი, სიებია გაბერილი, ხო? აღმოჩნდა, რომ ეს სიები, რომელიც ახლა მოგვაწოდეს ბოლო, 200,000-ით უფრო მეტია ვიდრე ბოლოსია. ეს იმ შემკირობებში, როცა 25,000 კაცი მიცვალებული ჩამოწერეს, მაპატიეთ ამ გამოთქვაზე, ასე ვიტყვი, რომ ამოიღეს სიიდან და დაახლოებით 180,000 კაცი აღმოაჩინეს, რომ არის ტყუილად მიწერილი სადღაც და ისიც ამოსაღები, ანუ 200,000 კაცი ვთქვათ, მოიხსნა პირობითად, მაგრამ 200-ით გაიზარდა, ესე იგი 400,000 კაცი კიდე ახალი აღმოჩნდა ამ სიებში. ანუ ეს ყველაზე დიდი მექანიზმია და ბერკეტი გაყალბების. ამას დაუმატებ თუ შეიძლება ერთ რამეს. წარმოიდგინეთ, რომ დაახლოებით 800,000 ადამიანი, რომელიც პირობითად რუსეთშია, მათ სამწუხაროდ არ ექნებათ არჩევნებში მონაწილეობის უფლება. საერთოდ ემიგრანტების თემა, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. ეს 800,000 თითქმის მილიონი. მეორე დაახლოებით 300,000 კაცი მარტო ევროპის ქვეყნებში, რომელიც ფაქტიურად სამწუხაროდ აი 11 ივლისის ბრძანებულებით თითქმის ჩამოერთვათ მათ საარჩევნო ხმის უფლება, ხო? საულმეზრობის უმა გააკეთა ამასთან დაკავშირებით თქვენ თვითონ წამოიწყეთ ეს თემა განცხადება თავის სოციალურ მედიაზე, Facebook-ზე. აბსოლუტურად ისინი ისო უკანონო თემა. საერთოდ არ არის ხო მუნდობლობა გამოუცხადა საქართველოს ხელისუფლება მემიგრანტებს, მაგრამ ამას ვერ იყენებს ქართული ოცნება. საქართველოს ხელისუფლება მხოლოდ დროშების ფრიალია, ის რაც კეთდება ემიგრაციასთან დაკავშირებით. უცხოეთში ჩვენ თქვათ, ზამე ძალიან აქტიური ვაკეთოთ, მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ ყველანაირად ვცდილობთ, რომ თქვათ, ეს ადამიანები გავააქტიურებთ, მაგრამ ჩვენ სპენდელს ვერ გაქვთ კონკრეტული გეგმა, ამაში დაგადანაშაულად სწორედ საზოგადოებაშულმა, რომ არ აქვს კოალიციას კონკრეტული გეგმა ემიგრაციასთან დაკავშირებით. კონკრეტული გეგმა, რა თქმა უნდა, გვაქვს, თუმცა ამ გეგმას უშლის ის კანონი, რომელიც სახელმწიფომ გამოცა. ამ შემთხვევაში საგარეო საქმეთა სამინისტრო, მე მოსახლეობის სპენდელის გასაგონად ვიტყვი, რომ მივიდეს და ხმა მიცეს და დარეგისტრირდეს, მან აუცილებლად უნდა წარადგინოს საცხოვრებელი ადგილიდან ცნობა, რომელიც უცხოეთში ფაქტობრივად ასეთი რამ არ არსებობს. ეხლა ესენი ჩარჩენილები არიან მეტყობა სადღაც კიდე და აქაც იყო ამიც კიდე როდის. და შესაბამისად იქ მოგეხსენებათ, დიდი ნაწილი არის ვთქვათ ემიგრირებული აქედან და მას საცხოვრებელები და ვინმესთან ცხოვრობს, ან მისამართი არ გააჩნია, ან არალეგალია და ასე შემდეგ და ასე შემდეგ და მათთვის ამ ცნობის წარმოქმნა ფაქტობრივად შეუძლებელია. ეს ხალხი და ეს თითქმის 250-ის 300,000 ადამიანი მათ ჩახსნეს იმის ფონზე, როცა პრეზიდენტი ყოველდღე გამოდის და ამბობს, რომ ჩვენ ისეთი ქვეყანა შევქმნით,
ეხეთო თურმე უცხოდ დაგადათ მოდიან და გახარებულები არიან ჩვენი ემიგრანტები და წასულები საქართველოს ადამიანები რომ აი ქვეყანა როგორი ეკონომიკური გზით მიდის და ჩვენი მხარდაჭერები არიან მაშინ პირიქით მათ მაქსიმალურად უნდა შეეწყოთ ხელი რომ ყველა ქვეყანაში რამოდენიმე თქვა საარჩევნო უბანი გახსნილიყო თან ორშაბათ დღეს და გასაგებია ხელისუფლების მიზნები მაგრამ თქვენ თქვით რომ თითოეულ მათქმედებას უპირისპირებთ რაღაც ანტიდოტს ამ შემთხვევაში რა უნდა ეხა თქვენ წარმოიდგინეთ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი რესურსი აი წარმოიდგინეთ იტალიაში სადაც იქნება მხოლოდ რომში საარჩევნო უბანი და სხვა ქალაქები ხა არ ჩამოთვი იტალიის ქალაქებს ხო ბევრი ვიცით მე და თქვენ როგორ უნდა გააკეთოთ შეიძლება ჩვენ რა უნდა გავაკეთოთ ისეთი რომ ამ ქალაქებიდან ჩავიდეთ ამ ხალხს უქირაოთ ტაქსი ჩავიყვანოთ რომში მივაცემინოთ ხმა და ჩამოვიყვანოთ უკან თქვა ციციაზე დაკარგულია მაშინ ეს ხმები თითქმის დაკარგულია იმიტომ რომ ეს ჩვენ ეს შეგუებული ხარ თავს აა შეგუებული არა ვართ ვიბძვით ყოველდღე ხედავთ ალბათ სხვადასხვა ქვეყანაში მანიფესტაციებს გამოსვლებს საელჩოებთან ამ ადამიანებს ასეთ უკმაყოფილებას მაგრამ ამას მხოლოდ კანონი ცვლის მე ისევ გეუბნებით რომ სხვა ამის ანტიდოტი მაშინ იქნება ის რომ რა უნდა ქნა ძალით დააწერინო გააუქმებინო ეს კანონი რაც გააკეთეს ისევ ვამბობ რომ ამისი პასუხი არის ის რომ ვისაც დაგვჭა ამ ხმის მიცემის უფლება ქვეყანაში ყველა იყოს აბსოლუტურად გააქტიურებული რომ ყველა მიგძნოს ერთი რამ რომ პირველში წდება მისი ოჯახის კი არა ამ ქვეყნის მომავალი ესენი დარჩებიან და ისევ გაანადგურებენ ბოლომდე ქვეყანას და არაფერს დატოვებენ საქართველოსგან ისაც მოიტანეს ჩემმა ბებიამ ბაბუამ თქვენმა წინაპრებმა და ამენაზე რო საუბრობ და რაღაც ტრადიცია კიდე და ეს ბოლომდე დარჩება თუ ამათხელში ყველაფერი განადგურდება და ამისი პასუხი არის მხოლოდ აქტიურობა საზოგადოების. ჩვენ ისევ ამბობ, ჩვენ დღეს გვაქვს უზარმაზარი ძალა საზოგადოების მხარდაჭერის, რასაც გამოვიყენებთ ბოლომდე. და ამათ ესენი ფიქრობენ, რომ ამ სისულელი კანონებით ამას შეაჩერებენ და ამას გააკავებენ. ცნობილია ნაციონალური მოძრაობის მეთოდები, რომელიც თავად უზრუნველყოფს თავისი ამომრჩევლის უბნებთან მისვლას. და ამას აკეთებენ ძალიან ორგანიზებულად. თქვენ თუ ემზადებით ამისთვის, მაგალითად ის ადამიანები, ვინც რეგიონებიდან ჩამოსულები არიან დედაქალაქში და დამეთანხმებით, რომ ასეთი ცოტა არ არის და მუშაობენ დედაქალაქში. როგორ უნდა უზრუნველყოთ ის, რომ ეს ადამიანები თავიანთ რეგიონებში მოხვდნენ 1 ოქტომბერს, მივიდნენ საარჩევნო ურნასთან და გამოხატონ თავიანთი არჩევანი? მხოლოდ ერთი რამ, რომ ეს ადამიანები დავარწმუნოთ, რომ ეს ქვეყანა გადასარჩენია და ამაჩემ თითოეულ ადამიანს აქვს თავისი დიდი როლი. თორე ხა გითხრათ ისო ხა ჩვენ ისო ბანკანებს უქირავებთ და ჩავუყვანთ, დავჯარიმდებით აბჯელ მეტით, როგორ ვიქირავეთ ეს ბანკანა, ხო? ვინც ხა მაგალითს გეტყვით, მაგალითად გუშინ ნახეთ დიდგორობაზე ალბათ, ეს ჩვენი მომხრე ახალგაზრდები, რომლებიც არც მიუშვეს ტერიტორიას და გადმოყარეს ბანკანებიდან და იქ იყო მთელი ერთი დროსტარება და ასე შემდეგ, ასე ახარისხებენ ესენი ამ ქვეყანას. მაგრამ ისევ ვამბობ, ჩვენი მხოლოდ მთავარი ამოცანაა რომ ყველა ოჯახში შევიდეთ, ყველა ოჯახს აუხსნათ და დავანახოთ სადოვართ როგორ ცხოვრობთ და ეს ხალხი გავააქტიურებთ. სხვა საშუალება ჩვენ არ გაგვაჩნია, მაგრამ ამაზე დიდი საშუალებაც არ არსებობს, ამაზე დიდი ძალაც არ არსებობს, მე მაგას ისე ვიმეორებ და ისე ვამბობ. ასე რომ კიდევ ერთი ფაქტი მინდა მართლა ვთქვა რომ 180,000 კაცი დაახლოებით ამ ახალისიებით აღმოჩნდა რომ არის მიწერილი ვიხაცის ბინაზე. გასო სულ ამბობდით რომ თქვენ ამაზე საუბრობდით ადრეც, როდესაც დასუფთავების გადასახადი მიიღება ელექტროენერგიის გადასახადი. მე იმიტომ ვიყო რომ თქვა იქ სულადობის მიხედვით და აღმოჩნდა რომ ზოგიერთ სახლში 200 კაცი ყავდა ჩაძრული და 200 კაცი უნდა გადაეხადა და ამან დიდი უკმაყოფილება გამოიწვია. გახსოვთ დიდი ბატონო რომ ამასეთ ქალაქის საკრებულოდან ამბობდი მაგას. მაგრამ ეხლა რა მოხდა? თქვენს და აღიარეს როკი გახსოვთ მაგალითებიც ქონდა 467 კაცი იყო მაგალითად ერთ-ერთი აქტივისტის ბინაზე ჩაწერილი კაცმა არ იცოდა ვინ იყვნენ ეს ხალხი საერთოდ ეხლა თქვენს რომ თურმე 180,000 ასეთი ადამიანია და თქვენს რომ ესენი უნდა ამოეწერო ძალიან კარგი რომ უნდა ამოეწერო და გაუხარდათ ვიხაცებს რომ აი კომისია როგორი შედეგი დადო მაგრამ აღმოჩნდა რომ კი უნდა ამოეწერონ მაგრამ ვინაიდან ამოეწერებიან და საარჩევნო ხმა რო არ დაკარგონ შემთხვევით ისერი თუ დაკარგავენ ემიგრანტები იქით 300,000 კაცი არა უშავს მაგრამ ეს ხო ის ხალხია ვინც ამათმა მიაწერეს ამიტომ ამოუწერთ მაგრამ ხმისუფლებას ახლა დაუტოვებთ ასეთი პარადოქსი გაიგიათ და სპეციალურად მათთვის საარჩევნო უბნებზე იქნება მაგიდა სადაც ეს აი ეს უნამუშოდ მიწერილი ხალხი თვითონ რა არიციან საიდან არიან ვისი არიან ვის ბინაში არიან ჩაწერილი და საერთოდ რა უნდა და რას უხდიან საამისოდ რომ ასე გაყიდეს ქვეყანას სინდისიც ოჯახის და ყველაფერი მივლენ იმ მაგიდასთან და იქ ჩააგდებენ ყუთში იმას ასაც დაავალენ რო ბევრი არ ხჩება კიდევ ამასაც როგორმე მოულით და არა მე ახლა ამას იმიტომ არ ვსაუბრობ რომ წუწუნებ არა ამას იმიტომ ვსაუბრობ რომ ჩვენს სპენელს დავანახო რომელ ქვეყანაში ვცხოვრობთ იმ ულამაზეს ქვეყანაში რომელიც მე ჩვენ სოფლიოს მერჩევნია დღეს ასეთი უნამუსო და უსინდისო ხელისუფლება მართავს სამწუხაროდ კიდე 45 დღე გაუძლო რუსთავის აქციასთან დაკავშირებით მე ბოლო შეკითხვა დაგისვათ
ატარებთ გადაწყვეტეთ რომ ჩაატაროთ ჩარტავას მოედანზე ხელისუფლება აცხადებს რომ ასეთ შემთხვევაში პასუხისგებლობა ეკისრება ქართულ ოცნებას რას ნიშნავს ეს განცხადება პასუხისგებლობა დიდი ხანია ამ ხელისუფლებას არაფერზე აღარ აქვს და პასუხისგებლობა ამ ქვეყანაში დიდი ხანია ხალხს აქვს იმიტომ რომ დღეს ის რომ ერთმანეთს არ დაერია ხალხის სახლებში არ შევარდნენ არ დალეწეს არ დაამტვრიეს ამდენ ათასიანი მიტინგები ამდენ ქალაქში რომ იმართება ერთი ფოთოლი რო არ واردება და ერთი არათუ შუშა და ვიტრინა ხო ეს ხალხის და ჩვენ პასუხისგებლობაზე ჩვენი ხალხის არა დათო საგანელის არა ბიძინა ივანიშვილის იმ ხალხის შეგნებაზე თუ თვით შეგნებაზე რომლითაც ეს ხალხი გავიზარდა და ქართველები გავიზარდა და არა ამ ხელისუფლების თორე არც ერთ მიტინგზე არც ერთი პოლიციელი მე არ მინახავს პოლიციელებს ხედავ მაშინ როცა მათი თავშეყრის და იმის ღრეობის დღეებია და იცავენ იმას რომ შიგნით არავინ ხროვაში რო არ შეუშვა მაგრამ ხომ არ არის ეს გარკვეული გაფრთხილება ეხლა რუსთავზე გეტყვით ერთ რამეს ჩვენ რუსთავის მერიას რამოდენიმეჯერ მივმართეთ წერილი და უთხარით ჩვენ ვაპირებთ რუსთავში ამ დღეს ჩატარებას და გთხოვთ მოგცეთ ადგილი და გამოგვიყოთ ერთხელ არაფერი ორჯერ არაფერი თურმე ყველგან ყველაფერია დაგეგმილი და როგორც ყველგან მაგალითად ბათუმში რო ვაპირებდით იქ უკვე ერთი სტადიონი დანგრეული ატალახებული და იქ ჩაატარეთო არა არა მასე არ ეგატყვილი მაგრამ როცა უთხარით რომ ნახან არ გვაძლევთ და ხო თქვენგან პასუხი ვერ მივიღეთ ამიტომ ჩვენ ვიღებთ ჩვენ თავზე პასუხისგებლობა და შარტავას მოედანზე ჩავატარებთ კანონის ფარგლებს მე მინდა ჩვენ სპენდელს უთხარ რომ არ უცდებით იმიტომ რომ თუ 3 საათის განმავლობაში ატარებ გაქუფლება სადაც გინდა ჩაატარო თუ მოსახლეობის რაოდენობა იმდენია რომ იკეტება ქუჩა იქ უნდა იყოს პარალელური გზები და იქ პარალელური გზები არსებობს გზები არ დაიკეტება არ შეფერხდება მოძრაობა ჩვენ თვით რომ მაშინ აქ ვატარებთ ჩვენ თვითონ ავიღეთ პასუხისგებლობას როგორც ყველგან ჩვენ დავასუფთავებთ ჩვენ დავწმინდავთ დავალაგებთ მივალაგებთ მოვალაგებთ და რუსთავს ისე დაუტოვებთ გაწიკწიკებულ ქალაქს აი ეს რო გაიგეს რომ მაინც ამას ვაკეთებთ მე წამოვიდა იქიდან უკვე წინადადებები რომ არა გენაცვალე როგორ გეკადრებათ იქნებ იქ გესიამოვნებათ იქნებ აქ გესიამოვნებათ როცა ძალა დაინახეს აღარ გჭირდება მათი არაფერი როცა ვთხოვეთ რამდენჯელმე უარი მივიღეთ ეხლა ჩვენ თვითონ მივხედოთ და ჩვენ თვითონ გავა ძალიან დიდი მადლობა უღრმესი მადლობა. დავით საგანელიძე პასუხობდა მთავარ კითხვას გადაცემაში რეკლამის დროა რეკლამის შემდეგ ირაკლი კაკაბაძესთან ერთად დაუბრუნდებით. მთავარ კითხვას ამერიკიდან ახლა ჩამოსული ირაკლი კაკაბაძე უპასუხებს საღამშვიდობისა. ირაკლი. საღამშვიდობისა, ეკა ძალიან მიხარია შენთან რომ ვარ გადაცემაში. ასევე მადლობთ რომ ხართ ჩვენი სტუმარი. ეხლა ხანს დაბრუნდით შეერთებული შტატებიდან. პირველ რიგში საინტერესოა როგორ ჩანს სხვა კონტინენტიდან ის წინასაარჩევნო ვითარება რაც არის შექმნილი საქართველოში. ხო, პირველ რიგში მინდა პატარა შეストრება შევიტანო, მე ხა აზიაში ვიყავი, თქვენ ახევარი, მაგრამ თუმცა თქვენ ცხოვრობთ ამერიკაში. კითხვა აბსოლუტურად მართებულია. ტაივანში იმყოფებოდით. კი, ტაივანში ვიყავი და ძალიან ძალიან დიდი შტაბისტილებების ქვეშ ვიყავი, მაგრამ ეს სრულიად სხვა თემა. რაც შეეხება ამერიკიდან ამაზე ჩვენ აქამდე მოკლე საუბრებიც გქონდა, რა თქმა უნდა, საკმაოდ ძიმესურათია პირდაპირ გეტყვი. პირველ რიგში უკავშირებ მე იმას, რომ ერთი მხრივ ძალიან კარგი ცვლილება გამოჩნდა. ბიძინა ივანიშვილის შემოსვლა ქართულ პოლიტიკაში შემოიტანა შეგრძნება ყველგან, რომ შეპლურალისტური გარემო შედარებით ჩამოყალიბდა. ანუ ასე ვთქვათ, დაერღვა სრული ჰეგემონია და სრული მონოპოლია, რომელიც აქამდე ჰქონდა მოქალაქეთა კავშირს და რაციონალურ მოძრაობას, ნუ ერთი და იგივე პრინციპში ამ ერთობას, ასე ვთქვათ. ეს საკმაოდ ახალი ფენომენია, რადგანაც ამერიკა მიჩვეულია, ხა ყველა არ ახსენე მოქალაქეთა კავშირი, ამერიკაში მიჩვეულია, რომ საქართველოში არის ერთი ძალა. და დანარჩენი ძალები, რომლებიც არიან, ეს არის გარკვეული ასეთი პიარია გაკეთებული, ეს არის დაახლოებით 92 წლიდან, ანუ ეს ახალი ფენომენი არ არის. ხა მე ამ ისტორიულ ანალიზს არ მოყვები, მაგრამ რეალურად დღესდღეობით, ნაწილობრივ იმიტომ რომ ჩვენი საზოგადოება პასიურობდა და ნაწილობრივ იმიტომ რომ ძალიან სერიოზულად მუშაობდა სააკაშვილის პიარ მანქანა, მიჩნეული იყო ასე რომ არის ნაციონალური საქართველოს და ნაციონალური მოძრაობა, ისევე როგორც თქვა თქვა რევოლუციის შემდგომ მექსიკაში ერთი პარტია მართავდა 70 წლის განმავლობაში. და იყო არჩევნები, მაგრამ ეს არჩევნები იყო ფორმალობა. ესენი მოიგებენ და მეორე პარტია იქნება. თუმცა ამერიკისთვის საქართველო იყო რაღაცნაირად დემოკრატიული პროექტის საჩვენებელი მაგალითი. რა თქმა უნდა, მაგრამ ამერიკისთვის თუ კარგად გავიხსენებთ, მარკოსიც იყო დემოკრატიული პროექტი და იგივე მექსიკის სახელმწიფოს ერთი პერიოდი ამერიკა ძალიან ენთუზიასტურად მხარს უჭერდა პინოჩეტის დიქტატორულ რეჟიმს, რომელიც სულაც არ იყო დემოკრატია. ამიტომ აქ რეალ პოლიტიკაზეა საუბარი, რა თქმა უნდა, საუბარია იმაზე, რომ ჩვენი ნავთობი გამოდის აზერბაიჯანიდან, გვაწვდის BP და ამერიკული კომპანიები ამას ხელმძღვანელობენ და აქ არის ჩვენი მარიონეტები. სააკაშვილი მარიონეტების საქმეში საკმაოდ ნიჭიერი შემსრულებელია, ასე ვთქვათ.
Da, Marcos da, igive Kenis dictatorii roi corobli zagretuia se tcat democrația stamașobda. Igive zalen cargi magalitia Fujimori, Alberto Fujimori, postmodernul autoritarismi serteti mama se tcat. Rumlis metode, zalen cargi tica de scos și igive Saakashvili da Putinis. Es modelia. Tumca, tumca bat noi rekli, miu hedeva da mi sarum da ușat eshelis supleba și sa zlebelia mi sa rebi os americis administrației stuis. Схвати ма да დღეს არ ვაპირებ დიამაზე საუბარს, მაგრამ ერთი კითხვა მაინც უნდა დაგისვათ. Რამდენად შეეგუებიან ამერიკის შეერთებულ შტატებში იმას თუ მიხეილ სააკაშვილი წავა რუსული მოდელით და მოინდომებს სხვა ფორმით დარჩენას ხელისუფლებაში. ესეც შესაძლებელი იქნება მათთვის? Ჩემი აზრით, მე გამიჭირდება ამაზე ესეთი პასუხის გაცემა, რომ შეეგუებიან თუ არა. Მე არ ვიცი, რომელი ადმინისტრაცია იქნება პირველ რიგში იქ და არ ვიცი, მოცემული ადმინისტრაციაში როგორ გადაწყვეტილებას მიიღებენ ეს ადამიანები. Ანუ ეს ძალიან რთული სათქმელია. Ამერიკა შეგუებია არანაკლებ საშინელებებს და ეს არის პრობლემა. Აქ საქმე რაშია. Თავისთავად მე ვიცი რომ რა თქმა უნდა ამერიკას არ უნდა და არც ევროპულ ქვეყნებს არ უნდა რომ ეს ერთი ძალა დარჩეს აქ და უნდა რომ იქ არის დემოკრატიული ძალები რომლებიც ამბობენ მათ შორის მე ვფიქრობ არის ობამაც პრეზიდენტი უნდა ისაუბრო 30 იანვარს მიხეილ სააკაშვილთან შეხვედრის შემდეგ ხელისუფლების გადაცემაზე აი სწორედ ეს მაძლევს იმის საფუძველს რომ ვიფიქრო რომ პირადად ობამას და მე მჯერა რომ პრეზიდენტი ობამა ნამდვილად დემოკრატია პირადად ობამას ნამდვილად უნდა რომ ხელისუფლება შეიცვალოს თუმცა სააკაშვილის ლობირების მანქანა იმდან ძლიერია და იმდენად ბევრი განშტოება აქვს მას. Ამას სერიოზული შრომა უნდა დაუპირისპირდეს ოპოზიციის მხრიდანაც, რომ მოხდეს გადარწმუნება, იმიტომ რომ სააკაშვილს ხავს ძალიან ძლიერი რესპუბლიკური მანქანა და ძალიან ძლიერი დემოკრატიული მანქანა, სადაც შედის დიკე პარტი, რომელიც ლამისაა და კონგრესის სპიკერი იყო, დემოკრატების ლიდერი, ეს ძალიან ძლიერი ლობისტი, ერთ-ერთი ყველაზე ძლიერი ლობისტი ვაშინგტონში, რომელმაც სომხურ ლობის არ მიწევს საშუალება თურქეთის ამერიკის. ეს ლობისტები, ბატონო ირაკლი, ახდენენ მიხეილ სააკაშვილის და მისი ხელისუფლების ლობირებას თუ ქვეყნის ლობირებას. რადგან ოფიციალურად ისაუბრა ხელისუფლებამ ამას წინა, სხვათა შორის, როდესაც სარეზერვო ფონდების ხარჯვაზე იყო საუბარი, რომ რაღაც ნაწილი ამ ფონდებიდან მოხმარდათ უცხოეთში იურიდიულ ფირმებს, ვინც მუშაობს საქართველოს ლობირებაზე. Რა თქმა უნდა. აბაშია სწორედ საქმე. ხოდ ვის ლობირებას ახდენენ? ქვეყნის თუ ხელისუფლების? სააკაშვილის. Ამას წინათ გააკეთა რა ეს ცნობილი განცხადება, რომელზეც არჩეულებრივი შოუ ჰქონდა თქვენ. ღრუბელ-ღრუბელ განცხადებაში მან კარგად გამოხატა, ვინ არის სახელმწიფო. ლუდოვიკო XIV-ის გამოთქმა გამოიმეორა და თქვა, რომ სახელმწიფო ეს მე ვარ. მე კი დაამატა, რომ მორიდებული კაცი ვარ და ეგრე არ მგონია, მაგრამ ეგრეაო. მაგრამ ამ შემთხვევაში სამწუხაროდ და საუბედუროდ სახელმწიფოს იდენტიფიცირება ხდება მიშასთან. Და ეს რა თქმა უნდა ხდება იმ ხალხის მიერ, ვინც ჰენდლინგს უკეთებს ამ ლობირებას. ასე ვთქვათ, იქ ლაპარაკი რა თქმა უნდა რუსეთის ძინავები გიბძვიან. ყველა ვინც მის ძინავებს არის რუსეთის აგენტი, ან კიდევ სულელი, რომელიც მაინც რუსეთს ემსახურება. ამიტომ ეს ერთადერთი ძალა სახელმწიფო მოქალაქეთა კავშირი, რომელიც უკვე დიდი ხანია იქ არის, იგივე დენკუნინთან ურთიერთობა მაგათ აქ 92 წლის მერე, ანუ მანამდე, როდესაც ბატონ ზურაბჟანი იყო, ეს იყო მოქალაქეთა კავშირის დეშ ეს სახელმწიფო ლობირება, ეხლა არის ნაციონალური მოძრაობა დეშ სახელმწიფო ლობირება. ანუ ერთი მეორეს არ გამორიცხავს და სამწუხაროდ არის ასეთი ოვერლაპი, რომელიც რა შეეხება რუსული საფრთხის შესახებ მუდმივ მითს, რომელიც მუდმივად უკავშირდება ამა თუ იმ, როგორც კი ოპოზიცია მოძლიერდება, ხდება მის დაკავშირება რუსეთთან. ზოგ შემთხვევაში ეს შეიძლება უკავშირდებოდეს თქვა ოპოზიციური ლიდერების ვიზიტებს მართლაც რუსეთში და იქაურ კონტაქტებს, ზოგ შემთხვევაში შეიძლება საერთოდ სარილაგიოს იყოს. ამ კონკრეტულ შემთხვევაში, როდესაც საქმე ხება კოალიციას ქართულ ოცნებას და მის ლიდერს, ეს ლეგენდა მუშაობს ამერიკაში? ეს ლეგენდა, ამ ლეგენდის გავრცელება ძალიან ენერგიულად ხდება. ყველა კანალით თავრობა მუშაობს ამაზე, თავრობა ხელისუფლება საკმაოდ დიდ დროს ასრულებს ახლა ელჩი, რომელიც სერიოზულად მუშაობს იქ და ყველა ეს დემოკრატი და რესპუბლიკელი ლობისტები ერთი და იგივე ტექსტს იმეორებენ. დღეს თუ მიაქციეთ ყურადღება, ძალიან საინტერესო ფენომენია ბოლო ხანებში დაიწყო გამოქვეყნება ექსპერტების სტატიების რუსეთის წინააღმდეგ. რა თქმა უნდა, ამერიკის ინტერესებზე თამაშობენ. ეს არის ცივი ომის დიქოტომია,
რომელზეც ესენი მუშაობენ, ანუ რა არის რეალურად. როდესაც ცივი ომის დროს მუშაობდა ეგ პროექტი, მარკოსი იყო ფილიპინების პრეზიდენტი. მისი მოწინააღმდეგე იყო კომუნისტი ყველა. დღეს ეს სიტყვა კომუნისტი უკვე აღარაა იმდენად, ასე ვთქვათ, მოდური და აღარ არის ეს მტერი კომუნისტი, მაგრამ არის ახლა რუსეთს ცდილობენ რომ გაბერონ, ასე ვთქვათ, ეს მუსლიმური დემონიზაცია რო ხდება აღმოსავლეთის და ყველაფერი მაჰმადიანოს ეს ერთი მომენტია და ახლა ცდილობენ ისევ და ისევ დაიწყონ ეს მსოფლიო მასშტაბით რუსეთის დემონიზება. ეს ისე კარგად არ მუშაობს, როგორც მუშაობდა ცივი ომის დროს, მაგრამ საქართველოს შემთხვევაში სამწუხაროდ მუშაობს. ანუ აქ არის ყველა, ვინც მიშას არ ეთანხმება, ყველა, ვინც მიშასგან განსხვავებულია, არის ან რბილად რომ ვთქვათ სულელი, ან კიდე რუსეთის აგენტი ჭკვიანი, რომელიც გეგმავს ამ შეთქმულებებს საქართველოს დამოუკიდებელი სახელმწიფოს წინააღმდეგ და ეხმარება პირისხლიან პუტინს, რომ დაიპყროს საქართველო. აქედან გამომდინარე, ეს მოდელი სამწუხაროდ მუშაობს. ამას სერიოზული კონტრმუშაობა ჭირდება. სწორედ მაგაზე მინდა დაგისვათ შემდეგი შეკითხვა. დღეს ოპოზიციას აქვს იმის საშუალება, რომ ასევე ყავდეს ლობისტები განსხვავებით წინა პერიოდებისგან. რა ხდება ამ თვალსაზრისით დღეს ამერიკის შეერთებულ შტატებში? რამდენიმე წუთში სარეკლამო ბლოკის შემდეგ ირაკლი კაკაბაძე გასცემს პასუხს მთავარ კითხვას. ირაკლი კაკაბაძე გასცემს პასუხს მთავარ კითხვას. ბატონო ირაკლი, განსხვავებით წინა პერიოდებისგან დღეს ოპოზიციას აქვს საშუალება, რომ ასევე დაიქირავს ლობისტური ფირმები, თუმცა განსხვავებით ხელისუფლებისგან, რომელიც ხარჯავს საბიუჯეტო ხარჯებს, ოპოზიცია საკუთარი ხარჯებით აკეთებს, ან უნდა აკეთებდეს ამას. რა ინფორმაცია გაქვთ იმის შესახებ, თუ ვისთან და როგორ მუშაობს კოალიცია ამ შემთხვევაში? არც მე ამომწურავი ინფორმაცია რა თქმა უნდა არ მაქვს, ეს ასე თვითონ კოალიციას აქვს და მე არა ვარ ამ ორგანიზაციის წევრი და აქედან გამომდინარე გამიჭირდება კონკრეტულ დეტალებზე ლაპარაკი, ამაზე არ ვარ კომპეტენტური, მაგრამ ერთი რამე ნამდვილად ვიცი, მე თვითონაც რა თქმა უნდა ურჩევდი ყველა ოპოზიციონერს რომ გაეკეთებინათ ლობისტური მანქანა იქ, თუ უნდათ მიშასთან კონკურირებისთვის ეს აუცილებელია, იმიტომ რომ ეს ძალიან დიდ უპირატესობას აძლევს მიშას იგივე არჩევნების შედეგების ასე ვთქვათ გაправებაში და ასე შემდეგ. ამ მხრივ ხა მე პირდაპირ გითხრათ, ვერ ხედავ დიდ ნაბიჯებს გადაწყმულს. გარდა იმისა, რომ ცალკეული სტატიები იბეჭდება იქ, ეს სტატიები მაგაზე მინდოდა აქცენტი გამეკეთებინა და სტატიები აშკარად არის უფრო მეტი კრიტიკული სტატიები, ვიდრე იყო აქამდე. კი არის, რა თქმა უნდა არის. მე მაგალითად ვფიქრობ, რომ აი თედო ჯაფარიძის სტატია ძალიან კარგი იყო, შინაარსიანი, ეს ძალიან სასარგებლოა, იყო აგრეთვე ლინკონ მიჩელის და ასე შემდეგ, რომლებიც კარგი სტატიებია. მაგრამ ერთი ძირეული რაც არის დიდი ნაკლოვანება, მაინც ესე იგი მიშას მხარეს ბევრად უფრო დიდი ინფორმაციის და დეზინფორმაციის ნაკადი მიდის, რომელიც ხმარდება რეალურად ოპოზიციის დემონიზაციას, ათას რამეში დებენ ბრალს ოპოზიციას, რაც ნაწილი მართალი შეიძლება იყოს, მაგრამ უმრავლესობა ტყუილია. აქედან რეალურად ჩვენ ვხედავთ რეაქციულ მუშაობას. ანუ ჯერ ეს ერთი, მე ვფიქრობ, რომ იქ თავიდან, პირდაპირ ვიტყვი, თავიდან ახლა რამდენიმე თვის განმავლობაში იქ რაღაც სტატიები გამოჩნდა რა, როდესაც პირველ ვთქვათ იანვრიდან აპრილის ჩათვლით რაღაცა მართლა დაიწყო მოძრაობა, მაგრამ ამის მერე პრაქტიკულად ჩაყდა და აქედან გამომდინარე რეალურად მე ვფიქრობ, რომ ეს მანქანა არ მუშაობს. თუმცა ემიგრანტების მუშაობას რაც შეეხება, ახლა მე პირადად ვისწრებ ნიკოლოზ ჩხეიძეს და ჩემი მეგობარია და ისინი ძალიან ბევრს აკეთებენ ემიგრანტები თვითონ, ეს გაჭირვებული ხალხი, რომელიც მართლა ბოლო თავის ენერგიის ბოლო ნაწილით მიდიან იქ და მართლა უნდა საქმის გაკეთება, ეს ხალხი კი მუშაობს, მაგრამ აი ზემოთ უკვე მექანიზმი არ არის და ეს მექანიზმი ვერ უწევს კონკურენციას მიშას დეზინფორმაციის მანქანას. ასეთი გავლენა აქვთ, ბატონო ირაკლი, სახელისუფლებო ლობისტებს ამერიკაში, იგივე თუნდაც ამერიკის ადმინისტრაციაზე, რომელიც სიტყვაც არის გადამწყვეტი როგორც წესი. ისე რა არის საქმე, რაშია საქმე? აქ იმაზე არ ელაპარაკი, რომ ეს ხალხი ძალიან გავლენიანია მსოფლიო პოლიტიკაში, რა თქმა უნდა არა, საქართველოს თავისთავად არ განსაზღვრავს ამერიკის ინტერესების დიდ ნაწილს. აქ ლაპარაკია უბრალოდ შედარებით. თუმცა საქართველოს ბევრ ამის განსაზღვრავს ხოლმე ამერიკის ინტერესები. რა თქმა უნდა, რომ ამერიკა რეალურად დღეს ჰეგემონია მსოფლიოში და ერთ-ერთი იმპერიაა, რომელიც განსაზღვრავს. სწორედ ამას გულისხმობ, რაზე გავლენის მქონენი არიან ეს ლობისტური კომპანიები. საქართველოსთან მიმართებაში არის, მე ვიჭერ ლაპარაკობ იმაზე, რომ საქართველოს შიდა საკითხებთან მიმართებაში მიშას გავლენა ბევრად დიდია ვიდრე ოპოზიციის. სამწუხაროდ ეს მომენტი არის, მაგრამ რაში გამოიხატება კონკრეტულად ეს გავლენა?
senatorებთან კონტაქტი. Ეს რომ თქვენ ამ გავლენა არის დიდი, აი აი სენატორი დიკ დურუბინი, რომელიც ერთ-ერთი ყველაზე გავლენიანი დემოკრატი სენატორი. Მასთან ურთიერთობის შანსი ოპოზიციამ გაუშვა, თუმცა იყო ეს შანსი აშკარად. სააკაშვილი ჩავიდა იქ, რაღაცეები დაპირდა, რაღაცეები გაუკეთა დიკ დურუბინს, დიკ დურუბინს. Აი რა რაღაცეები დაპირდა და რა რაღაცეები გაუკეთა. Არ ვიცი, მე კონკრეტულად არ მაქვს ინფორმაცია, ხო თვითონ სააკაშვილი ეკლება. Საიდან მოხდა ინფორმაცია? Ეს ძალიან საინტერესოა. დიკ დურუბინი აქ ჩამოვიდა. Გააკეთა განცხადება, რომლითაც ხეს ერთი მხრივ მოაძლიერა სააკაშვილის დასმული ოპოზიცია, მეორე მხრივ კი სააკაშვილს ძალიან ჭკვიანად გამოიყენა დურბინის ჩამოსვლა აქ, მეორე მხრივ პრაქტიკულად მისცა, ესე იგი, მიშას მწვანე შუქი. Არა, იმაზე არ ვამბობ მე, რომ მისცა მწვანე შუქი ხალხის მოკვლაზე და ასე შემდეგ. Არა, რა თქმა უნდა, მაგრამ რეალურად აი ეს პატარა ბრძოლა მიშამ მოიგო საკმაოდ კარგად. ამას, ვთქვათ, იგივე ივანიშვილის ლობისტები, რომლებიც იქ არიან, მათ ეს შანსები ხელიდან გაუშვეს. დურბინი ერთ-ერთია მხოლოდ. იგივე ლუგარი ავიღოთ, არა? ლუგასთან მუშაობა ძალიან სერიოზულად მუშაობენ ყოველდღიურად. Თქვენს კეთილდინებას ახლა ეს პოკერია, ესე ყოველ კვირაში ერთხელ იქ არიან, ჩადიან, ამ ხალხს კაბინეტებში უზიან და ასე შემდეგ. როცა ლობისტი შენზე მუშაობს, ის მითითებას შენგან უნდა იღებდეს და შენ კი არ უნდა იღებდეს, აი ჩვენი კოლონიური მენტალიტეტი რა არის, რომ ვიმე იმ ამერიკელმა მითხრა და ესე მოიქცევი. Არა, შენ უნდა უთხრა რა გინდა და გააკეთებიო ის, როცა უხდი მას ფულს, მან უნდა გააკეთე. ეს არის მთავარი, ეს მიშა მიცის. Mișa, mi-ți spui rogor mușeau, tot istorie mai târziu. Sapțu harot, este am tăuit dezinformația. Ძალიან ოსტატურად ავრცელებს. თუმცა მიუხედავად ლობისტების მუშაობისა, რას ნიშნავს, როდესაც მუდმივად დაწყებული ჰილარი კლინტონიდან დამთავრებული ჯონ ბასით ხელისუფლებას მუდმივად აძლევენ მითითებას იმაზე, რომ უნდა იყოს ნორმალური საარჩევნო გარემო, რომ უნდა შეიცვალოს მშვიდობიანად ხელისუფლება. წეღანაც ვთქვით, რომ ამის შესახებ თვითონ ამერიკის პრეზიდენტმაც გააკეთა განცხადება საქართველოს პრეზიდენტთან შეხვედრის. ფორმალურია ეს განცხადებები? Არა, მე ვფიქრობ, რომ არ არის ფორმალური. თავისთავად მიშას რო უყურებს ადამიანი, ეს ვილი უჩდება ყველა ვარიანტში. ეს ყველას ვიცით და ეს ტრივიალური ჭეშმარიტებაა, ამით ახალი არაფერი. Ну ეს ტიპი არ არის ნორმალური, ასე ვთქვათ. Да ეს არის ძალიან გულწრფელი გულიდან ამოძახილი ამ ადამიანებს და რა თქმა უნდა პიროვნულად ხა რა თქმა უნდა ბევრს მათგანს უნდა რომ მიშა წავიდეს. ეს ასეა. საერთოდ ამერიკის პოლიტიკას თვლის რომ არ უნდა დარჩეს ერთი ადამიანი მუდმივად და ეს პუტინის მოდელი არ უნდა გამოიმეოროს. ეს ერთი საკითხია, მაგრამ ამას ემატება უკვე ის რამდენს მუშაობს იმისთვის მიშა, რომ წარმოაჩინოს ეს მოვლენები, როგორც რუსეთის მიერ ორგანიზებული გადაწყვეტილება და ისევე როგორც თქვა პინოშე იყო, პინოჩეტის არ მოწონდა, რეიგანსაც არ მოწონდა პინოჩეტი, მაგრამ ყავდა. იმიტომ რომ ეს მუქარა იყო, რომ ეს პინოჩეტი, რომელზეც რეიგანის ერთ-ერთმა ლელჩმა დაწერა, ეს არის იდიოტიო. მემარჯვენეობა საერთოდ უკეთებს ყველანაირ დისკრედიტაციას, მაგრამ ყავდათ, უჭერდნენ მხარს, იმიტომ რომ მეორე მხარეს ყოველთვის იყო მუქარა, ეს ჩავარდება კომუნისტების ხელში და ჩვენ დავკარგავთ. ასეთივე მოდელი. ანუ ის რომ ერთი მხრივ კი არის ეს მითითებები, ვთქვათ, იგივე საარჩევნო გარემოს და ხელისუფლების შეცვლის შესახებ, მაგრამ მეორე მხრივ მიუხედავად დარღვევებისა, რომლებიც ეკრანზე ჩანს პირდაპირ, არ არის მკაფიო განცხადებები. ეს ლობისტების მუშაობის შედეგია? პირდაპირ კითხვით. ამ დარღვევებზე ინფორმაცია უნდა გავიდეს მეინსტრიმულ დასავლურ წყაროებში, საზოგადოებრივი აზრი. აი ლობისტების დანიშნულებაც ეს არის, რომ ეს ინფორმაცია დღესაც გავიდეს. შეხვდნენ მაგალითად დიპლომატიური კორპუსის წარმომადგენლებს, ქართული ოცნების ლიდერები და ესაუბრნენ პირდაპირ ამ დარღვევებზე, დოკუმენტაციით მივიდნენ. დიპლომატიური კორპუსი იჯდა ჩილეშიც, მარკოსის ფილიპინებზეც და ფუხიმორისთან მშვენივრად კარგად იყვნენ. მე მუშაობდი სახელმწიფო დეპარტამენტში, სამი წელი ვასწავლიდი ენას. დიპლომატიური კორპუსი ტალერენდ დაწყებული და დღეს რეალპოლიტიკის კანონებია ეს სამწუხაროდ, რომელიც მე არ მომწონს, მე არ ვარ რეალისტი, მაგრამ ეს მოქმედებს. დიპლომატიური კორპუსი აიტანს ყველაფერს, სანამ ეს არ გახმაურდება პრესაში, სანამ არ იქნება საზოგადოების აზრი დაწოლა მათ მთავრობებზე, ესენი დიქტატორს უჭერენ მხარს. აი პინოჩეტის შემთხვევაში როდის დაიძრა საქმე, ისე დააპატიმეს ინგლისში და გამოჩნდა მთელი მსოფლიო საზოგადოება, აწვეებოდა პირდაპირ მნიშვნელობით აი ამ ნეოლიბერალურ რეჟიმებს, რომ აი მათი ნეოლიბერალიზმის გმირი პინოჩეტი, რომელიც იყო დამნაშავე, დაესაჯათ. აი ეს არის კანონი. მაგრამ მიუხედავად, ვთქვათ, ლობისტების ბრძოლისა, მიუხედავად იმისა, ვინ რა ინფორმაციას და როგორ აწვდის დასავლეთს, მას შემდეგ რაც ჩამოყალიბდა მეორე პოლიტიკური ცენტრი საქართველოში და გარემო აშკარად შეიცვალა, ამერიკის ადმინისტრაციის მხარდაჭერა საქართველოს დღევანდელი ხელისუფლების მიმართ არის ისეთივე, როგორც მანამდე იყო? ამაზე გამიჭირდება თქვა, რა თქმა უნდა. ერთი მხრივ ძალიან კარგი რამე მოხდა. პირდაპირ თქვათ, რომ ქართულმა ოცნებამ გააჩინა პლურალიზმი, რომელიც არ იყო საქართველოში.
Da, cartuli, halchi, talieni din Nacel Sax, imediro samartlianova gaimarjus, tu trebuie să-l dres, imediro samkareben, ocne baze. Americele bi-a bas haidal, ratkma unda, da, e ikac ismisesma. Magram meore momentierom, mușaoba, talian beuria saciro, talian de dihnis gamnolo bașiro, sakartuli, namduli democratia mori. Deci, da, e tamuk i debulia, irvel rich. Chvens aktivobaze, titeuli mokalakis aktivobaze, titeuli adamianis, vinc khelavs sakartvelos bedze. Anu ar migachniat sorad is mosazreba, rats aris sazogadoebis ert natsilshi, rom magalitad khelisuflebebis bedi sakartveloshi chdeba Washingtonshi da ara ak adgilze. Rogor udgebit sartot am saketis, rogor aris sinabduleshi? Samtsukharot, ratkma unda, dghevondo msoplioshi aris globalisturi imperia, romelits realurat Plops, perketeps, SR, neoliberaluri, oba, soplioși, da, antrobașim, tavare figurari, Washington, și aramatul sacratului, am înțeles, soplioși, rațhdeba, scoatul lui Maciuris Rusecic, care pe uțărat, Washington, și rațhdeba, într-o finanțuri, bergeti, icarista, samhedro, bergeti, icaris. SR este realoba, SR este talent, sudi realoba, romelicul a șeit solus, nu a șeit solus, nu e rebma, romelicul a sudat. Tum, Cezar, metna clebobit. Cuentan, neocolonialuri mitgoma საერთოდ ყველაფრის მიმართ. Ესე იყო რუსების მიმართაც. Ყველაფერი მოსკოვში გადაწყდება, ჩვენ არაფერს არ წვითავთ, ჩვენ საკუთარ მაგალითს შეგვიძლია გავიხსენოთ. ზუსტად. Anu, რეალურად მუბარაკი ამერიკის კაცი იყო, მაგრამ ეგვიპტომა ხალხმა აიძულა ამერიკა რომ ეღიარებია რევოლუცია რა. Აქ ლაპარაკი იმაზე, ჩვენ საკუთარ თავს უფრო მეტი პატივი უნდა ვცეთ. Და ეს ჩვენი მონური მორჩილება, ეს გინდ რუსების მიმართ იყოს და გინდ ამერიკელების მიმართ. Snobierebis doneze unde gadaula, tu tot cu atro, ce e șeguilia, ragați ca câte bat, maciori sunt americașiți, ragați și ețul. Ai să-l întavare, ai psihologiuri momente, iar omeliți, ce e neocolonialuri filosofia. Nu vigața sunt de tave morcilot, sagața unde șeguilia, este gavica tu sagutare cariera, dar Andrus Cartueli, șirat, individualistul, tu vrei picrops, vedre, sagutar, ești o bază. Da, am hriu, ai să uchi duresi. Neocolonialismi, da, Europa centrismi, da, sunt smeveți, da, rasismi, da, latenturi forma, nu, vezi, ai fost tetrzala, sunt tave morcilo, da, na ce ne anul globalului s-a înfrățit, da, arapesarnișnos. Maciori, mes arapesarnișno, a ce dan modi, scot, ce si zizgi, romosic, cam o hatavin, čueni, de s-o vorbim, liberaluri, inteligenții, da, sunt torbo, trebuie să arunat vinlebi. Harbi Mosahlev, cartuele Harbi Mosahlev, smirte, da, matkani Hilavel, robot, globaluri, samhretis nacel, se scau parsavebi, espinzurebi, am sibnele, slaparakomet, sibnele, bunebrivia, ikneba, ik, sadat, resursi arčade, si mislim, ruka nasleba še i tamo. Čovjek je onda kuzuldes, da taucino, da cakutar Mosahlev, basas, da globalur samhretis. Armet onda vesel drug, kanu i tarebaš mi ugot, mona celo. A igar je power problem. Ideea este, ჩვენ საუბრის ბოლოს დრობეული არ გვჩება გამომდინარე არა რომელიმე პოლიტიკური ძალის, არამედ წმინდა საზოგადოების ინტერესებიდან, რომელსაც სურს თუნდაც ერთხელ ისტორიაში მოხდეს ისე, რომ რეალური არჩევანი, ან უმრავლესობის არჩევანი იქნას გამოხატული საპარლამენტო არჩევნებზე, ისე როგორც ეს არის სინამდვილეში. თქვენი აზრით, დარღვევების შემთხვევაში შეიძლება თუ არა დასავლეთის გამოვლენილ ადეკვატურ რეაქციას? Ne ar da uiți că psina s-ar mătua le webs, dar s-au lăsat pe ucer, dar au hucea ustuale, aș care au să mătua baze. Cum ți-ai ghiuie, dar s-au lăsat u precedent o accent sa ketebs, am arceam nebze, dar noi rabim. Rogurit s-ar gau ketebe, dar ți-ar arceam nebze. Mai rogurit, America este mocală, că visur webdi, rom America și RTV-ul statebs, dar Europa, tuale ar da e hucios, aș care au să mătua baze, da, am neoliberaluri, dictatorii s-ar mătua baze. Visur webdi, o la priscava keteb, ic, încă ca nașii, vei să ar mohtes, o la ce-i ta gazia, da, mocă de boli, mi-e mai spicro, ce-i nu da șef ეს სიტუაცია ძალიან ბევრი შრომა ჭირდება ამას და მართლა ბევრად უფრო სერიოზული მიდგომა ვიდრე სამწუხაროდ დღეს გამეფებული ეიფორია. ძალიან დიდი მადლობა. ცოცხლი. ირაკლი კაკაბაძე პასუხობდა მთავარ კითხვას, მე ხვალამდე გემშვიდობებით და მშვიდობიან ღამეს გისურვებთ.